სულას თუ გუა ხალხოც კარგად იტანა მაშინო ვიღებდი და ახლებით იმის ის იყო და სანამ ამას შევიძინე ეხლა რა ხარ ახალ ქეთან მე მინდა რომ ინდუს თავის ისა შეიძლება კარგი მოჭადაკე იყოს მაგრამ ერთმა თუ ისე ვერ გააკეთა გადაიდება ყველა ვინდე საკულტურებს ყველას საცა ფული აქვს იწვევენ უძლიერეს სხვადასხვა ძალიან სიმბოლურია რომ ყველაზე ახალგაზრდა და ყველაზე ესეთი მცხოვანი ესე ვთქვათ ვეტერანებს შორის მსოფლიო ჩემპიონი ქართველია და გვიხარია რომ ერთობლივი ძალისხმევით სახელმწიფოსა და ფედერაციის ჭადრაკში ისე დაიწყო ეს გამოცოცხლება იმ ტრადიციების აღორძინება და იმედია რომ შემდგომშიც არაერთ მსოფლიო ჩემპიონატს ჩემპიონი გვეყოლება და გვასახელებენ ახსახელებენ ჩვენ სამშობლოს ქალბატონიანა ყოველთვის გამორჩეული იყო არა მარტო როგორც მოჭადრაკე არამედ როგორც საზოგადო მოღვაწე და ის კიდევ ფორმაშია და დაკვირდა კიდევ ბევრ გამარჯვებას და ეს გვახარებს რა თქმა უნდა ახლა ყველა ემზადებით მომავალ წელს 75 წელსავე ერთად უნდა აღნიშნოთ და გრან-პრი უნდა მაღალ დონეზე ჩავატოთ ქალბატონიანა ნამდვილად იმსახურებს ამას ხან 6 მედალი ჩამოგვაქვს ხან 5 მედალი ჩამოგვაქვს მაგრამ აი ახლა პირველად მოხდა აი ესეთი ასე ვთქვათ ნუ აგორება რაღაც იმისი და ცოტა უხერხულადაც გრძნობ თავს შემიძლია გითხრათ მაგრამ სასიამოვნოა ეს უხერხულობა მაგრამ უკვე მივხვდი რომ ძიმე ტვირთვიც არის იმიტომ რომ ზიგში დგას ვის მიწე ინტერვიუ ვის ისა და ცოტა მართლა უხერხულად გრძნობ და თქვენ გეცინება დიდი მადლობა ერთ პირადად თქვენ ბატონო დარიო ქალთა ნაკრებმა მე ვფიქრობ რომ ძალიან ფანტასტიკური წელი ჩაატარა თქვენ ნუ ისა შეგაშინებთ ის რომ ეხლა მესამე ადგილი დაიკავეს ევროპაზე გუნდური ისეთი პირველობა შეუძლებელია სულ ფანტასტიკური მოჭარაკებით რო იყო დაკომპლექტებული რო პირველი ადგილი აიღო მე როცა მეკითხებიან რა წარმატებები შეუძლია ჩვენებმა მოიპოვონ ყოველთვის ვამბობ ჩვენი გუნდის ღირსება არის იმაში არის თანაბარი ძალებისგან დაკომპლექტებული გუნდი და ნებისმიერი სინჯის მედალი შეიძლება აიღოს. ამიტომ ნებისმიერი სინჯი, რომელიც იქნება ოლიმპიადაზე, მსოფლიო პირველობაზე, ჩემთვის მისაღებია და პატივსაცემია. ამიტომ იმიდა მეულოც ახლა დაბრუნების სადინი და მესამე ადგილი, მაგრამ ის მსოფლიო ჩემპიონობა რაც მოიპოვეს, იყო რთულეს ბრძოლაში. მე მინდა წარმატება უსურო მთლიანად ჩვენს ქვეყანას. ნებისმიერ სფეროში ყოველთვის თავის კარგი წარმომადგენლები და იქაც ამ მეუყვებები, რა თქმა უნდა, ამ სამინისტროს უსურებ, რომ ბევრი ბრენდი ყოლოდეთ. რომელიც ასე ვთქვათ იამაყებს ქვეყანა და თქვენ კიდე მე მინდა ერთი რაღაცა ში დაგარწმუნოთ მიუხედავად ჩემი ასაკისა მე ჯერ ჩვენი რა თქვენობ თავს და ჯერ კიდე ბევრი წელი ვაპირებ ასეთი მედლების ჩამოტანას დიდი მადლობა ქალბატონას ულოცავ შეფასებას ეს არის ულოცავ მის მორიგ ტიტულს მორიგ წარმატებას ჩვენ განებურებული თაღავთ მისგან და დავალებულიც ამ კუთხით მე მინდა მას უსურო სპორტული თითქოს ცოცხლე და ძალიან ბევრი წარმატების მოტანა. ამავე დროს მე მინდა ორი სიტყვით შევეხო ევროპის გუნდურ ჩემპიონატზე ჩვენების გამოსვლას. მე ულოცავ ქალთა ნაკრებს, მასლას მაჟორულ ნოტაზე სეზონის დამთავრებას, მსოფლიო ჩემპიონობა, საგოლბო ჩემპიონობა, ევროპის ბრინჯაო, ძალიან დიდი შედეგი არის. 25 მატჩიდან მხოლოდ ერთხელ დამარცხდნენ და 23 გაიმარჯვეს, არ არის იოლი საქმე. ამავე დროს ულოცავ ჩვენ ვაჟთა ნაკრებსაც დიდ წარმატებას. თლიანად ტურნირის საუკეთესო მოჭადრაკე გახდა ლევან ფაცულაი, ამ თვალაფერი არის ნათქვამი. დიდი ტკივილი ჩემთვის რაც იყო, როგორც გუთერს ის იმას ვერ მივახცემდი ასე რომ უდიდესი ტკივილი იყო და ზუსტად ამიტომაც ძალიან ბევრი კითხვა ეკლებს შეიძლება მიწევს ხოლმე და მაგანდელ საუბრს შეუდა კითხვები ამ გულდაღა და რომ შეცვალოთ რომ მიგობა ამ საქმეთან დაკავშირებით და საფსურდო ევროპის ჩემპიონატზე ის რეალურად ღიად და გამჭვირვალედ ყოველი ფორმა იქნება ამ ადრიანი კურსის შემდეგ ისა
ცელიცენზიასთან დაკავშირებით კი პასუხი მეუშალოთ მაქვს ცელიცენზია გარეკო სამოქმედო გეგმა ანუ იყო კითხვები, ძალიან საინტერესო კითხვები. შესაბამისად მე გავეცი ყველა კითხვის პასუხი, ვიყავი ღიად, გამჭირვალეთ, ანუ ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი შეხვედრა იყო. მე დარწმუნებული ვარ მომავალშიც, ყოველ შემთხვევაში მე მზად ვარ მსგავსი შეხვედრებისთვის, ნებისმიერ ადამიანთან, ნებისმიერ თუნდაც იგივე სხვა უნივერსიტეტებთან, თუ სურვილი იქნება, ბუნებრივია მე ყოველთვის მზად ვიქნები და სიამოვნებით შეხვდები სტუდენტებს და ასევე სხვა უნივერსიტეტებს. გიგები იქ სადაც ფეხბურთია, სადაც ინტერესია და განსაკუთრებით ჩემი დამოკიდებულება მედიის მიმართ იცი თქვენ და სიამოვნებით ვიღებ ასეთ იმაში ტურნირებში მონაწილეობას. მე დარწმუნებული ვარ რომ მომავალში უფრო და უფრო ხშირად იქნება ეს, იმიტომ რომ ეს გჭირდება, ყველას გჭირდება კომუნიკაცია, ურთიერთობა ერთმანეთთან და რასაკვირველია ფეხბურთის თამაში და ასე რომ ჩვენ ყოველთვის ზათავართ რომ მივიღოთ მონაწილეობა. მისასალმებელია თითოეული ჟურნალისტის ესეთი ერთგულება, თავის კოლეგის ხსოვნისადმი მიზნად ტურნეში მონაწილეობენ, თან ძალიან აზარტულად თამაშებიც არის, ძალიან საინტერესო და ასევე მისასალმებელია რომ კე მანდილოსნები ჩაერთნენ და ყველა მომსწრე იყო თუ რაც ეცხლი დაანთეს მოედანზე ჟურნალისტებმა.